გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ ესეც ერთ-ერთი პროექტი, რომელიც დამონტაჟდა და დაიდგა კასპის რაიონში. ეს კოტეჯი არის 18 კვადრატული, როგორც მოგახსენეთ წინა ვიდეოებშიც, კოტეჯები კეთდება 18 კვადრატულები, რადგან ექვემდებარება ტრანსპორტირებას და ამ მოდელს უკეთდება გვერდიდან აივანი, ესეთი აივანი. მეორე მოდელს უკეთდება წინა მხრიდან აივანი, რომელიც მთლიანად აივნიანად მოდის, უბრალოდ ამ კოტეჯს გვერდიდან უმონტაჟდება უკვე ადგილზე ესეთი აივანი, რომელსაც გაუკეთდება მოაჯირები და რომელსაც გაუკეთდება გადახურვა აივანსაც. მოკლედ ეს კოტეჯი გამოვიდა ესეთი, ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი და მიგვაქვს ყველგან საქართველოს მასშტაბით შეგახსენებთ, აწყობილ მდგომარეობაში, გამზადებულ მდგომარეობაში, ვხედავთ კარ-ფანჯრები გაკეთებული, ყველაფერი სრული რემონტით გვარდებათ ფაქტიურად ეს კოტეჯები. ამის ღირებულება შეადგენს 330 დოლარს კვადრატული მეტრის და მიგვაქვს ყველგან საქართველოს მასშტაბით, სადაც მოისურვებთ. მოკლედ ესენი არის 18 კვადრატულიანები, შეგახსენებთ ისევ და ისევ, არის ორი მოდელი. დაინტერესების შემთხვევაში დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით, რომელ მოდელზეც დაინტერესდებით. დროებით.